ქვემოხვიჩი დღეს ხმაური იყო ადგილობრივ მოსახლეობამ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაქვემდებარებაში მყოფი ორგანიზაციის ის ბრძანება გააპროტესტა, რომლის მიხედვითაც სოფელში არასათანადო პირობებში საბავშვო ბაღის გახსნა უნდა მოხდეს. ბაღის შენობის რეაბილიტაცია ქვემოხვიჩი უკვე მეოთხე წელია მიმდინარეობს და ამდრომდე დასრულებული არ არის. ამ ყველაფრის ფონზე კი დირექტორის მტკიცებით ონიაშვილის უწყებიდან მას ბაღის გახსნას და ავარიულ შენობაში ბავშვების შეყვანას თხოვდნენ. მას შემდეგ, რაც დირექტორმა ბრძანების შესრულებაზე ხელმძღვანელ პირებს უარი უთხრა, სამსახურიდან გაათავისუფლეს. სოფელ ქვემოხუთში ამბობენ, რომ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის კიდევ ერთი ტენდერი ჩავარდა. ადგილობრივების თქმით, კომპანია, რომელიც საბავშვო ბაღის შენობის რეაბილიტაციას ახორციელებს, ვადებში ვერ ჩაეტია და 4 წლის წინ დაწყებული სამუშაოები ამდრომდე მიმდინარეობს. საბავშვო ბაღის დირექტორის თქმით, ამის მიუხედავად მას დაუსრულებელი შენობის დალაგება და მისი გახსნა გამგეობის საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა მოსთხოვა. დირექტორმა წინააღმდეგობა გაუწია და როგორც თავად ამბობს, ნუგზარინჯიამ სამსახურიდან გაათავისუფლა. 4 წელია რემონტდება აშენებული შენობა, ვერ დაადგა საშვენ. ერთი თვეც არ არის დამნიშნეს საბავშვო ბაღის დირექტორად. მაგრამ მოითხოვენ უმოკლეს ხანში, 2 კვირაში უნდა გაიხსნასო. როდესაც არ არის ბუნებრივი გაზი შეყვანილი. პროექტი არის გასაკეთებელი, ბიუჯეტიდან ფულია გამოყოფილი. გუშინ მომადგენელ მითხრეს უნდა გახსნას ასტრაფოთო. მეუთხარი დამთავრდეს ეს პრობლემები, გაკეთდეს და გავხსნათ მეთქი, რა აუცილებელი არჩევნებამდე გაიხსნას მეთქი. შენ თუ არ წახვალ შენინები, თუ ჩვენ გაგიშვებთ, ეს არ არის პრობლემაო. იმას მივიღებთ, ვინც თქვენ მაგივრად დაასუფთავებს და დაიწყებს მუშაობას. დირექტორის სამსახურიდან გათავისუფლება და შენობის დაუსრულებელი სარეაბილიტაციო სამუშაოები გააპროტესტეს აღსაზრდელების მშობლებმა. ისინი ამბობენ, რომ ბაღის რეაბილიტაციის გახანგრძლივება შენობაში უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოებს უკავშირდება. მათი ვეთქმით, შენობაში პროექტით გათვალისწინებული არც ცენტრალური გათბობა დამონტაჟებული და არც უსაფრთხოების ზომები ამიღებული. ამდრომდე კი 62 პატარა სკოლამდელი განათლების გარეშეა დარჩენილი. აი, საბავშვო ბაღში არ არის გათბობა, საჭირო ოთახი, არანაირ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს. ახლა საბავშვო ბაღები გვინახია სხვაგან, უკეთესად მოწყობილი, უსაფრთხოება არ არის დაცული, პადვალში არის ჩასავარდნები, აივნიდან არის. მე ახლა მაგალითად ბავშვს რო გამოუშვებ საბავშვო ბაღში, იმედიანად უნდა დაურჩეს სახლში, ხო, რომ საბავშვო ბაღში ბავშვი არის მშვიდობიანად. დაასუფთავეთ, რომ ბავშვები შევიყვანოთო, მაგრამ მარტო დაასუფთავებით ამბავს ბაღს არაფერი ეშველება. თუ შიგნით არ გაკეთდა გათბობა და ელემენტარული ყურავი წყალიც არ შეიყვანეს, რანაირად უნდა შევიდნენ ბავშვები და რანაირად უნდა სწორად არის. და მაგით ანი თქვა, რომ ის არის დამემუქნენო მოხსნითო და არ არის ჯერამდათყოფანა, შეხლა რო გაიხსნას გათბობა უნდა იქას ბავშვებსა, სულ ყველაფერი უნდა და ეხლა როგორ შეიძლება მაგ საბავშვები გახსნა? იქ არის ნაგვით სავსეი ყველაფერი. ეგა გაკეთდება ჩაივლის არჩევნები, გაკეთდება და ყველა ბავშვი და ყველა მშობელი იქნება კმაყოფილი. საბავშვო ბაღის დირექტორისა და ადგილობრივების პროტესტს პასუხობენ გამგეობის საბავშვო ბაღების სააგენტოში. დაწესებულების ხელმძღვანელი მის მიმართ გაჟღერებულ ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს და ამბობს, რომ დირექტორისთვის დაუსრულებელი შენობის არც გახსნა უბრძანებია და არც სამსახურიდან გაუშვია. ნუგზარინჯია ამბობს, რომ ბაღის რეაბილიტაცია დასრულებულია და ახლა გათბობის საკითხია გადასაწყვეტი. მიდივარ, არ ამხდება, ურეკავ ტელეფონს, არ ამპასუხობს. სამჯერ მქონდა ესეთი შენიშვნა და ამაზე უთხარი, თუ შეძლებდა თავის თანამდებობის ფინანსების შესრულებას დარჩებოდა, თუ არა დაეწერა განცხადება წასულიყო, მაგრამ მითხრა შევძლებ. რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ჩავთვლით საჭიროს, მაშინ გავხსნით, მაგრამ არაფერი სამუშაოები ახლა ამჟამად იქ არაფერი მიმდინარეობს. ეხლა ლაპარაკი ამაზე, ცენტრალური გათბობა დაველოდოთ, თუ ეხლა გავხსნათ, რომ ბავშვებმა მიიღონ სათანადო აღზ. სოფელ ქვემოხვიჩის მოსახლეობა და იქ მცხოვრები პატარები ჯერ კიდევ საბავშვო ბაღის გახსნის მოლოდინის რეჟიმში რჩებიან. გამგეობაში კი განცხადებას ხვალ გააკეთებენ.